მაგასალმები მეგობრებო. მე ვარ თამარ ბაქრაძე და დღევანდელ გაკვეთილში მინდა ვისაუბრო იმის შესახებ, თუ რატომ არის ონლაინ სწავლება ძალიან კარგი და ძალიან ეფექტური. თუმცა სანამ უშუალოდ ამ საკითხის შესახებ დავიწყებ საუბარს, მინდა რამდენიმე სიტყვით მოგიყვეთ ჩემი ონლაინ პლატფორმების შესახებ. მე მაქვს ორი პლატფორმა. პირველი არის T-Books-ში, ელექტრონული წიგნების პლატფორმა. ამ პლატფორმაზე შეგიძლია ნახოთ 15 უფასო კრებული. ეს კრებულები დაგეხმარებათ მოსმენის უნარების განვითარებაში, ისეთი თანამედროვე სიტყვების გამოყენებაში, რომლებიც აი ზუსტად ახლა ამ მომენტში გამოიყენება, ვთქვათ, ამერიკაში და ინგლისში და ასე შემდეგ. ასევე დაგეხმარებათ საუბრის უნარების განვითარებაშიც და ამავე საიტზე მოცემული არის ჩემი 7 ელექტრონული წიგნი. ეს წიგნები დაგეხმარებათ სასაუბრო ინგლისურის შესწავლაში და თითოეული წიგნის ღირებულება სულ რაღაც 10 ლარი. რაც შეეხება მეორე პლატფორმას, ეს არის B1 დონის ონლაინ პლატფორმა, რომელზეც ამომწურავად შეისწავლით B1 დონეს. აქცენტი კეთდება როგორც მოსმენაზე, ასევე წერით დავალებებზე, ლექსიკაზე, გრამატიკაზე, ასევე მოცემულია დამატებითი სავარჯიშოები. მოკლედ, შეგიძლიათ გადახვიდეთ ახლავე აღწერაში მითითებულ ლინკებზე და დარეგისტრირდეთ ორივე პლატფორმაზე. მოდი ახლა დაუბრუნდეთ ონლაინ სწავლებას. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს ყველაფერი, რასაც ახლა ვიტყვი, ეხება მომზადებას. ონლაინ გაკვეთილებს, ონლაინში მომზადებას. არ ეხება არც სკოლას და არ ეხება არც უნივერსიტეტს, იმიტომ რომ არ მაქვს არც უნივერსიტეტში ლექციების ონლაინში ჩატარების და არც სკოლაში გაკვეთილების ონლაინში ჩატარების გამოცდილება და შესაბამისად მაგაზე ვერ ულაპარაკებ. თუმცა ძირითად შემთხვევაში მგონია, რომ უნივერსიტეტში და სკოლაში შეიძლება რომ ონლაინ გაკვეთილები იყოს მაღალი ხარისხის და შეიძლება იყოს შედეგიანი. მაგრამ ნუ მოდი მაგაზე არ ვილაპარაკებ და ვილაპარაკებ იმაზე, რაც ვიცი და ვილაპარაკებ იმის შესახებ, რისი გამოცდილებაც მაქვს. და ეს არის მომზადება ონლაინში. ოკეი. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროდ შემსწავლელების რაღაც ნაწილს აქვს ნეგატიური დამოკიდებულება ონლაინ სწავლების მიმართ. ამის მიზეზი შეიძლება იყოს ორი რამ. პირველი, თავად აქვს ცუდი გამოცდილება და ამ გამოცდილებიდან გამომდინარე ცხრიან, რომ ონლაინ სწავლება არის ცუდი, რომ ონლაინ სწავლება არ არის ეფექტური და მეორე, ეყრდნობიან სხვის გამოცდილებას და გაუგიათ, რომ ონლაინ სწავლება არის ცუდი. ამ შემთხვევაში უბრალოდ გირჩევთ, რომ მასწავლებელი, რომელიც გეუბნებათ, რომ ონლაინ სწავლება არის კარგი და ონლაინ სწავლებითაც გექნებათ ძალიან კარგი შედეგები, უბრალოდ ენდოთ ამ მასწავლებელს. დღეს მინდა ვისაუბრო უფრო პირველი მიზეზის შესახებ, რომ რატომ გვაქვს ონლაინ სწავლების ცუდი გამოცდილება და რა შეა პრობლემა? მეგობრებო, პრობლემა არ არის ონლაინ სწავლებაში, პრობლემა არის ხალხში. და ახლა გეტყვით ზუსტად რას გულისხმობ ამაში. თუ ონლაინ სწავლება ჩვენთვის არ მუშაობს, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცას ვაკეთებთ არასწორად. რას შეიძლება ვაკეთებდეთ არასწორად? პირველი არის, რა თქმა უნდა, გაუმართავი მოწყობილობები. რა იგულისხმება გაუმართავ მოწყობილობებში? თუ თქვენი კომპიუტერი ჭედავს, ან თქვენი ტელეფონი ჭედავს, ან მუშაობს სათანადოდ, ხო? ან თუ ინტერნეტი გიჭედავთ, ან თუ კამერა გაფრჩებული გაქვთ, ან თუ მიკროფონი არ მუშაობს. ერთი სიტყვით, თუ ეს მოწყობილობები არ არის გამართული და სათანადოდ არ მუშაობს, ცხადია, მე ეტყვით, რომ ონლაინ სწავლება არის ცუდი და ონლაინ სწავლებაში არ გამოდის არაფერი და ონლაინ სწავლება არ გვაძლევს შედეგს. ანუ გამოდის, რომ პრობლემა ყოფილა მოწყობილობებში და არა ონლაინ სწავლებაში. გავაგრძელოთ. მეორე მიზეზი არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება. რა იგულისხმება უპასუხისმგებლო დამოკიდებულებაში? პირველ რიგში უნდა გავაცნობიეროთ ის, რომ გაკვეთილი არის გაკვეთილი და მნიშვნელობა არ აქვს ეს გაკვეთილი ტარდება ონლაინში თუ არა ონლაინში. გაკვეთილზე არ უნდა ჩავერთოთ კაფიდან, ბარიდან, მანქანიდან, არ უნდა ჩავერთოთ წამოწოლილები. უნდა დავჯდეთ ისე, როგორც ჩვეულებრივად არა ონლაინ გაკვეთილზე დავჯდებოდით. ჩავერთოთ კამერა, ჩავერთოთ მიკროფონი, მომემზადოთ გაკვეთილისთვის, მოვიდეთ გვერდზე წიგნები თუ ის მასალები, რასაც ვიყენებთ და შესაბამისად გქონდეს გაკვეთილ საგაკვეთილო სახე. თუ ამას არ გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ონლაინ სწავლება არ იმუშავებს. თქვენ თუ გინდათ, რომ ცოდნა მიიღოთ საწოლში წამოწოლილმა, ესე არ მუშაობს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ. უპასუხისმგებლო დამოკიდებულებაში იგულისხმება ისიც, რომ როდესაც თქვენ არ საუბრობთ, აუცილებლად უნდა გქონდეს დაყენებული მიუთის რეჟიმზე. ანუ თქვენი ხმა უნდა იყოს დაფარული, თქვენი ხმა არ უნდა ისმოდეს. თუ ამას არ გააკეთებთ, შეიძლება თქვენმა ხმამ გადაფაროს სხვისი ხმა, იქნება ქაოსი, წარმოიდგინეთ, როცა
თუნდაც 10 ადამიანი არის გაკვეთილზე ერთდროულად შემოსული და ყველას აქვს ხმა ჩართული. რა თქმა უნდა, ქაოსი იქნება. ესეც უნდა გავითვალისწინოთ. უნდა გავითვალისწინოთ ისეც, რომ კამერის ჩართვა არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ, რა ვიცი, სატელეფონო გაკვეთილს სხვა რა ატარებთ, არა, კამერა უნდა იყოს ჩართული და უნდა ხედავდეთ ადამიანს. ძალიან რთულია მოусმინო ადამიანს საათნახევრის განმავლობაში, მაშინ როცა კამერა აქვს გამართული. იმიტომ რომ ძალიან რთულია კონცენტრირება. ეხლა წარმოიდგინეთ, მე რომ ხედავდეთ, აი ეხლა გავქრები, ვერ მხედავ და ვსაუბრობ, აბა როგორი მოსასმენია ეს? ხო საშინელი მოსასმენია. და მესამე მიზეზი არის პროგრამების გამოყენება. თუ თქვენ აგინეთ, რომ გაკვეთილი ჩაატაროთ Zoom-ის პროგრამაში და არიცით როგორ უნდა გამოიყენოთ Zoom-ი. რას იზავთ? ვერ ჩაატაროთ გაკვეთილს. თუ მოსწავლე მარიცის როგორ უნდა გამოიყენოს Zoom-ი, მაშინაც ვერ ჩატარდება გაკვეთილი. თუ ეკრანის გაზიარება გინდათ, მაგრამ არიცით ეს ფუნქცია მუშაობს, აქაც პრობლემას ვაწყდებით უკვე. თუ არიყენებთ PowerPoint-ს, თუ არიყენებთ PDF ფაილებს და ასე შემდეგ, ან არიცით როგორ გამოიყენოთ, რა თქმა უნდა პრობლემა იქნება. და შეიძლება ამ შეცდომებს უშვებდეს მასწავლებელი, ან მოსწავლე, ან ორივე. და რა თქმა უნდა, როცა ერთი მხარე უკვე ამ რაღაცებს არასწორად აკეთებს, ონლაინ სწავლება არ მუშაობს და ონლაინ სწავლება ვერ გვაძლევს იმ შედეგებს, რისი მოცემა შეუძლია. და მე ძალიან მარტივად და ხელაღებით ამბობ ხოლმე, რომ ონლაინ სწავლება არის ცუდი. არა, ონლაინ სწავლება არ არის ცუდი. უბრალოდ არსებობს რაღაც პრობლემები, რომლებიც უნდა მოგვარდეს. ახლა კი მინდა ვისაუბრო ონლაინ სწავლების დადებითი მხარეების შესახებ. პირველ რიგში ზოგავს დროს. დაფიქრებულ ხართ სასურველ მასწავლებლამდე მისასვლელად რამდენი დრო გჭირდებათ? შეიძლება 9 საათი, შეიძლება 1 საათი. მე უკანა ცხომ უნდა წამოხვიდეთ. ძალიან ბევრი დრო იკარგება გზაში. მეორე. ჯგუფის წევრები შეიძლება ჩაერთონ გაკვეთილზე სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა ქალაქებიდან და შესაძლებამისად ყველა შემსწავლელს და ყველა ადამიანს აქვს იმისი შესაძლებლობა, რომ მოემზადოს თავისთვის სასურველ მასწავლებელთან. ონლაინ სწავლება არის უბრალოდ ისევე ეფექტური, როგორიც არის არაონლაინ სწავლება. რეალურად რა ხდება ახლა? თუ იმ დროსაც, რა დროც გზაში უნდა დაგეხარჯოთ, გამოიყენებთ მეცადინეობაში, კიდევ უფრო უკეთეს შედეგი გექნებათ, ვიდრე არაონლაინ სწავლების დროს გექნებოდათ. და ონლაინ სწავლების დროს ასევე ვიყენებთ ბევრ საინტერესო და სახალისო მასალას, რომლებიც ზოგჯერ სამწუხაროდ არ გამოიყენება ჩვეულებრივი საგაკვეთილო პროცესის დროს. სოლეს იყო, რისი თქმაც მინდოდა. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. თუ მეთანხმებით ან არ მეთანხმებით, დაწერეთ კომენტარებში და გამიზიარეთ თქვენი მოსაზრება. დროებით გემშვიდობებით.